გამარჯობა ფერმერებო, დღეს ამ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ, რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, როდესაც ვყიდულობთ ხოლმე ტრაქტორს. ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ ის პატარა ოფციები, რომლებიც ტრაქტორს უკეთეს ხდის. მაგალითად, წინა საკიდის სისტემა. ისეთი აგრეგატებისთვის, როგორიც არის ვაზისთვის თავის საჭრელი, ხეხილისთვის ჰერბიციდის შემტანი. მის აბმას ბევრად უფრო მარტივს ხდის წინა საკიდის სისტემა. წინა საკიდის სისტემა გაითვალისწინეთ, რომ ყოველთვის უმჯობესია იყოს ჰიდროაკუმულატორით, რადგან მას ჰქონდეს თავისი ამორტიზაცია. ყურადღება უნდა მივაქციოთ ჰიდრავლიკურ გამომსვლელს. თქვენი აგრეგატის მიხედვით ნახავთ, რამდენი ჰიდრავლიკური გამომსვლელი გჭირდებათ და იმის მიხედვით უნდა ავარჩიოთ ეს ოფცია. კლავების სარეგულირო გარეთ მხრიდან ეს ოფცია ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც აგრეგატს უბავთ. ასევე დამატებითი ოფცია არის ფილტრი თავისი სენსორით. სენსორი გვიჩვენებს წყლის დაგროვებას დაფაზე. და რა თქმა უნდა, ყველაზე გასათვალისწინებელი ბაღის და ხეხილის ტრაქტორებში არის ყოველთვის ცხენის ძალა, ჰიდრავლიკური ზეთის წარმოდობა და გადაცემათა კოლოფის რაოდენობა. ვენახის ძირების დამამუშავებელ აგრეგატებს ან თავის სასხლავს ყოველთვის დაახლოებით 30 ლიტრი წუთში ზეთის წარმოდობა ჭირდება ხოლმე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამის გათვალისწინება ტრაქტორის ყიდვის დროს. გადაცემათა კოლოფის რაოდენობის სიბევრე კი იმას ნიშნავს, რომ ზუსტად წამლობის შემთხვევაში რა სიჩქარითაც გვინდა სიარული, იმ სიჩქარით შეგვიძლია ძრავის წარმად ბრუნზე. მოკლე ვიდეოებში ყოველთვის რთულია ყველა პატარა დეტალის ახსნა. ამიტომ თუ გაინტერესებთ ხოლმე ესეთი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ სიახლეებს.